ქართველ ლეიბორისტული პარტიის წევრების საჩივარი სემეკის წინააღმდეგ ლეიბორისტები ითხოვენ რეგიონებში საერთო მრიცხველების მოხსნასა და ინდივიდუალური მრიცხველების დამონტაჟებას. ლეიბორისტები საქმეს შეიტანენ დენის ტარიფის გაძვირებასთან დაკავშირებითაც 16 მაისს გაირკვევა მიიღებს თუ არა არსებით განხილვაში საკონსტიტუციო სასამართლო ლეიბორისტული პარტიის საქმეს. სასამართლო 16 მაისს 12 საათზე გამოაცხადებს გადაწყვეტილებას ლეიბორისტების მიერ შეტანილ სარჩელთან დაკავშირებით, რომელიც ეხება ანტიადამიანურ კოლექტიურ მრიცხველებს საკონსტიტუციო სასამართლოში დანიშნავენ თავიანთ წარმომადგენლობას, ორთვეში ეწურება ამ შემადგენლობას კომპეტენცია მოგეხსენება და უკვე აპირებენ ამ ბოკერიას, ამ გვარამეს დანიშნავს და ჩათვალეთ, რომ შემდგომ დამთავრებულია საქართველოში სასამართლო ისტორია, პერსპექტივა და პრაქტიკა. ეს ტარიფიც უნდა დავწიოთ დაბლა, მრიცხველებიც უნდა მივაყოლოთ სააკაშვილის ზურგში და ისიც უნდა გაუშვათ სადმე ან სანატორიუმში ან რომელიმე სამკურნალო დაწესებულებაში. Talinçekis rayonu Sopel Muşa